გამარჯობა, დღეს 7 ივნისია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1991 წლის 7 ივნისს დაიბადა ამერიკელი მოდელი, მსახიობი, ავტორი და მეწარმე ემილი რატაკოვსკი. 1970 წლის 7 ივნისს დაიბადა ბრაზილიელი ყოფილი ფეხბურთელი კაფუ. ის ითვლება ყველა დროის ერთ-ერთ საუკეთესო მარჯვენა მცველად. მან კარიერის საუკეთესო წლები გაატარა რომასა და მილანში. მას მოგებული აქვს უამრავი ტიტული, მათ შორის იტალიის სუპერთასი, ორჯერ იტალიის ჩემპიონატი, ორჯერ UEFA-ს სუპერთასი და ჩემპიონთა ლიგა. კაფუ ორჯერ გახდა მსოფლიოს ჩემპიონი ბრაზილიის ნაკრებთან ერთად. 1990 წლის 7 ივნისს დაიბადა ავსტრალიელი რეპერი, მომღერალი, სიმღერების ავტორი და მეწარმე იგი აზალია. 1991 წლის 7 ივნისს დაიბადა რუსი ყოფილი ჩოგბურთელი და მოდელი ანა კურნიკოვა. 2001 წლიდან ის არის ურთიერთობაში ესპანელ მომღერალ ენრიკე იგლესიასთან, რომელთანაც მას სამი შვილი ჰყავს. 1952 წლის 7 ივნისს დაიბადა ჩრდილოეთ ირლანდიელი მსახიობი ლიამ ნისონი. მან საერთაშორისო აღიარება მოიპოვა სტივენ სპილბერგის ფილმით შინდლერის სია, სადაც ოსკარ შინდლერის როლისთვის მან მიიღო ოსკარის, ბაფთას და ოქროს გლობუსის ნომინაციები. 1975 წლის 7 ივნისს დაიბადა ამერიკელი ყოფილი კალათბურთელი ალენ აივერსონი. ის ითვლება NBA-ის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან მოთამაშედ. მან NBA-ში გაატარა 14 სეზონი და 11ჯერ ითამაშა All-Star-ში. 1974 წლის 7 ივნისს დაიბადა ბრიტანელი თავგადასავლების მოყვარული, მწერალი, ტელეწამყვანი და გადარჩენის ექსპერტი ბეარ გრილსი. 1952 წლის 7 ივნისს დაიბადა თურქი მწერალი, სცენარისტი და აკადემიკოსი ორჰან ფამუქი. ის ითვლება თანამედროვე თურქული ლიტერატურის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან წარმომადგენლად. მისი ნამუშევრები ნათარგმნია 40-ზე მეტ ენაზე. 2006 წელს ის გახდა ნობელის პრემიის ლაურეატი ლიტერატურის დარგში. ის გახდა პირველი თურქეთის მოქალაქე, რომელმაც ნობელის პრემია დაიმსახურა. 1959 წლის 7 ივნისს დაიბადა ამერიკელი პოლიტიკოსი, იურისტი, ამერიკის 41 ვიცე-პრეზიდენტი მაიკ პენსი. 1958 წლის 7 ივნისს დაიბადა ამერიკელი მომღერალი, კომპოზიტორი, მუსიკოსი და პროდიუსერი პრინცი. კარიერის მანძილზე მან დაიმსახურა მრავალი პრესტიჟული ჯილდო, მათ შორის 7 გრემი, ოსკარი და ოქროს გლობუსი. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.